მარტომასშტაბიან საპროტესტო აქციას თბილისსა თუ ბათუმში, რომელიც 8 ნოემბერს გამართება, ოზურგეთიდანაც უერთდებიან. ლეიბორისტი დავით მამალაძე ამბობს, რომ არჩევნები ტოტალურად გაყალბდა. მისივე განმარტებით ბოლო 30 წლის მანძილზე, რასაც ხელისუფლებები გაყალბების მეთოდებად იყენებდნენ, აღნიშნულ არჩევნებზე ყველა მეთოდი ერთად გამოიყენეს. უკანასკნელი 30 წლის განმავლობაში რაც კი მეთოდი არსებობდა, ყველაფერი ერთად იქნა გამოყენებული. ეს იყო ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, მოსყიდვა, შანტაჟი, დაშინება, ოქმების გაყალბება. ყველაფერი უბედურება. არჩევნები იყო ერთ-ერთი საშუალება საკუთარი პოლიტიკური ნების გამოვლენისა და ეს წენა დაკარგულია, სულ სხვა ღონისძიებებს მომართავთ, ძალაუფლება პრაქტიკულად ქუჩაში დგია ახლა. თავარია ჩვენ შრომელმა ხალხმა მოვკიდოთ იქ ხელი და ამ ნაძილებს მოვიქნიოთ პოლიტიკურ სანაგოზე აუცილებლად აღჭირება მალე. ოზურგეთის 62 საარჩევნო უბნიდან 33 უბანზე ოქმებში ბალანსი ვერ დააჯინეს. გაერთიანებული ოპოზიციის ძალა ერთობაშია რაიონული ლიდერი დავით მჟავანაძე ამბობს, რომ ცესკომ მათი არც ერთი საჩივარი არ განიხილა. პროტესტს ისინი ბათუმში შეუერთებიან და ხალხისთვის მოპარულ ხმებს დაიცავენ. მაშინ, როდესაც 33 უბანზე 62 საარჩევნო უბნიდან 33 უბანზე უბრალოდ ბალანსს ვერ აჯენ, უკვე აქ კითხვის ნიშნები ჩანს და სერიოზული კითხვის ნიშნები ჩანს, ხო? და საქმე გვა გაყალბებასთან და ამას შესახებ ჩვენ საოლქო საარჩევნო კომისიას მიუმართეთ კიდეც, უთხარით კიდეც, თხოვეთ რომ განეხილათ და არც კი განიხილეს ეს ამბავი. თვითონ არიან დაკვეთის შემსრულებლები, ამიტომ ჩვენ არ ვაპირებთ გაჩერებას. კვირას შეუერთებით ბათუმის აქციას, ჩვენ რა თქმა უნდა მივიღებთ ზომებს, კანონით მონიჭებულ ყველა უფლებას გამოვიყენებთ. საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ბერდია ლომიძე ამბობს, რომ ოლქში გაერთიანებული ოპოზიციიდან საჩივრები არალეგიტიმურმა პირებმა შემოიტანეს და მათი განხილვა ვერ მოხდებოდა. ლომიძისვე განმარტებით დაუბალანსებელ ოქმებში კი შესწორებები შევიდა. საჩივრები განიხილეთ, უკვე ვადები ჩამოწურულია, რაც შეეხება შემომდან პირებს, მათ შემოდანილი ყველა დარაუფლება მოსილი პირების მიერ დამწმუნებულება არ ახლდა და შესაბამისად საჩივრები ნაწილი დარჩა განუხილველი, ნაწილი წერილობით ეცნობა ამასთან დაკავშირებით. ხოლო რაც შეეხება არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ შემოტანილ საჩივრებს, მოხდა ჩვენს მიერ განხილვა, კომისიის ხდომაზე განხილვა და ნაწილობრივ დისციპლინარულ ნაწილში თითქმის ყველა საჩივარი დაკმაყოფილდა, ხოლო ერთი უბნის 60-22 უბნის ბათილი ბიულეტენების გადასვლაც მოხდა. ეს ყველა ოქმი არის დატვირთული ცესკოს ვებგვერდზე, ახლავს ზოგს ახლავს საგანმარტებები, ახლავს შესწორების ოქმების და ახლავს საოლქო საარჩევნო კომისიის განკარგულებები. შესაბამისად ყველა ოქმი არის დაბალანსებული და არანაირი პრობლემა არ არის. რამდენად გამოიღებს შედეგს საპროტესტო აქციები და დაინიშნება თუ არა საქართველოში ბადამდელი არჩევნები, ამას უახლოესი მომავალი გვიჩვენებს.